შეერთებული შტატების ადმინისტრაციასთან ერთად მასთ ქერის საქართველოს სამოქალაქო საზოგადოებაც ითხოვს. ეს შენ გეხებას კამპანია პრესის ფურცლებზე. თითქმის ყველა გამოცემა დღეს ერთი მოთხოვნით გამოვიდა. მინდა, ვუყურო, ყველა ქართულ ტელეარხს დააკანონე მასთ ქერი. საკაბელო, მაუწყებლებს ქსელში ყველა ქართული არხის ჩართვის ვალდებულება უნდა ჰქონდეთ. ქართულ საზოგადოებას და შეერთებული შტატების ხელისუფლებას ერთი და იგივე პოზიცია აქვთ არჩევნების წინ. საქართველოს ხელისუფლება მოსახლეობას ინფორმირებული არჩევანის შესაძლებლობა უნდა მისცეს. მასთ ქერის პრინციპის მოთხოვნამ პარლამენტის შემდეგ ქუჩაში გადაინაცვლა. კამპანია ეს შენ გეხებას წევრობა მორიგი აქცია მეტროსადგურებთან გამართეს. სავალდებულო ტრანზიტი მისცემს საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს შესაძლებლობას, რომ უყუროს იმ არხს, რომელიც მას აინტერესებს, მოისმინოს ის ინფორმაცია, რომელიც მას უნდა და ჰქონდეს განსხვავებული მოსაზრებების მიღების შესაძლებლობა. საკაბელო, მაუწყებლების პაკეტში ყველა ქართული არხის ჩასმას მარტო ქართველი ჟურნალისტები და იურისტები არ ითხოვენ. უმნიშვნელოვანესი ცვლილება, რომელიც ხელს შეუწყობს კონკურენტიან გარემოს, სიღრმეს და ინფორმაციის მასშტაბს, რომელიც ხელმისაწვდომს გახდის მოქალაქეებისთვის მიიღონ გადაწყვეტილება მომავალ არჩევნებში, არის ის, რასაც ჩვენ მასთ ქერის უწოდებთ. ხელისუფლებას თავად მომენებს, იმიტომ რომ მარტო არა ვართ, აგერ ჯონბასით ჩვენ გვერდზეა, აქ არ არიგებს ახლა ამ რაღაცა ბუკლეტებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩვენთან არის მორალურად. ჯონბასისგან განსხვავებით მესამე სექტორის მოთხოვნაზე ერთ მნიშვნელოვანი პასუხი არ აქვს საპარლამენტო უმრავლესობაში. ამ საკითხზე ჯერჯერობით ვერაფერს გეტყვით, მაგრამ ზოგადად ამ ვითარებაში წინა საარჩევნოდ მაქსიმალურად უნდა იყოს გარანტირებული ალბათ ინფორმაციის ხელმისაწვდომა. ხელისუფლების გარდა მასთ ქერის პრინციპს მოწინააღმდეგეები მესამე სექტორის სხვა წარმომადგენლებში წყავს. ყველაზე ლოგიკური და ანგარიშგასაწევი ეს შენ გეხებას ის წინადადებებია, რომლებიც საკაბელო ოპერატორების მიერ ლიცენზირებული მაუწყებლობის სავალდებულო ტრანზიტ შეეხება. ესეც საკამათოა, რადგან თავისუფალი ბიზნესის შეზღუდვას გულისხმობს და ეჭვი არ მეპარება, რომ ოპონენტებს ანგარიშგასაწევი არგუმენტები ექნებათ. ძალიან ხშირად ხელისუფლების მხარდამჭერები ამბობენ, რომ ჩვენი ეს მოთხოვნა თითქოს ხელს უშლის ბიზნესის თავისუფალ განვითარებას და ჩვენ ვერევით თავისუფალ ბიზნესში. პირიქით, ჩვენ თავაზობთ უფრო გამჭვირვალე თავისუფალ ბიზნესს, რომ მათ უფრო მეტი მომხმარებელი ყავდეთ. დააკანონე მასთ ქერი დღეს ასეთი მოთხოვნა თითქმის ყველა ქართული გაზეთის პირველი ფურცლიდან იკითხებოდა.